მოწობიდის მეოთხე ფერდობზე მდებარე სახლის ბინეთმესაკუთრეებ მალტოლულთა და განსახლების სამინისტროსთან საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი დალი ხომერირს მათი კუთვნილი საცხოვრებელი ფართებიდან უკანონოდ შეჭრილი დევნილების გამოსახლებას თხოვდნენ. ცხრასართულიან კორპუსში დევნილები ვარდების რევოლუციამდე შეასახლეს. 2007 წელს კი პარლამენტმა კანონი მიიღო საკუთრების შესახებ, რომლის მიხედვით ბინებში მეპატრონეები უნდა დაბრუნდნენ, რომელთაც საკუთრების დამადასტურებელი ორდერებიც აქვთ. მოვითხოვ ჩვენ საკუთრებას. 40 წლის განმავლობაში მუშაობდი, მივიღე ბინა და არიან დღეს შესულები ტოლვილები. მე რა დავაშავე ამ ტოლვილთა სამინისტროსთან და ამ მთავრობასთან. მე ვითხოვ ჩემ საკუთრებას. დევნილები არ გამოდიან ამ ბინებიდან, მიუხედავად იმისა, რომ მესაკუთრებს ყველა დოკუმენტი აქვს, სასამართლო გადაწყვეტილებები, საკუთრების მოწმობები, საახსნურებო ფურცლები, არც ერთი დოკუმენტი არ მოქმედებს, რადგანაც ისინი აცხადებენ არცლიან ბინებს, რომ მათ ყავთ მფარველები მთავრობაში, ტოლვილთა სამინისტროში.